ამ მეჩეთის არსი, მეჩეთი არ ქვია, მაგრამ სამლოცველო თავარქვა, სამლოცველოს არსი იმაში მდგომარეობს, რომ დღეს აქ მცხოვრებ მუსლიმ მრევლს ნამდვილად გვესაჭიროება. ნამდვილად გვჭირდება. არ არის დღეს ის ბუბუნება, რომ ყოველ პარასკევს ჩვენ ვირბინოთ ბათუმში მეჩეთში, მოქმედ მეჩეთში. მაგრამ ამის აუცილებლობასაც ვერ ხედა 21 საუკუნეში, რა შავდება ამით, რომ ვიროცოთ ადგილზე, მიხდი. მე რავი, ჩემ გადმოსახედიდან და ყველა ჩემს უკან, თქვა, ყველა მუსლიმანი მრევლი დგას, ყველა ამას იტყვის და დამიდასტურებს, რომ ეს არანაირ პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. ნამდვილად არა და შეთანხმება ამ საქმის დალაგება აუცილებლად მოწყობა თავ კანონის გზით. კანონის გზით. თუ ეს დანაშაულია, უნდა ვიცოდეთ ჩვენც. და მე ნამდვილად როგორც მე ყველა ჩვენი რწმენიდან გამომდინარე ვართ მორჩილები, ჩვენი რწმენის, ჩვენი მთავრობის კანონისა პირველ რიგში. ჩვენი უფლებები არ უნდა დაიღოს არც სხვა თქვა ჩვენი ოპონენტების უფლებები არ უნდა დაიღოს. მიხდი. დღეს ნამდვილად ამ გადმოსახედად რასაც ქვია დროვანდელი ჩვენი მუსლიმი მრევლის უფლებები აქ სოფელ ნიგზიანში იღება. ძალიან გთხოვთ რომ ამას მივაქციოთ ყურადღება. აი ეს არის ყურადმისაღები. დღეს ვართ ხვალ არ ვართ, ყველა მოგდავი ვართ, ხო და სანამ ვიქნები ერთმანეთს ვეფეროთ, არ ვართ ქართველები იმდენი რომ თქვა რაღაც ერთმანეთი არ გვინდოდეს და დანასისლად გავიწოთ ერთმანეთისგან. ჩავეხუდოთ და მოვეფეროთ. სხვა არაფერი არ გვინდა. ეს არის ჩვენი მიზანი. აქ სხვა არანაირი, არც ანტისახელმწიფოებრივი, არც ანტიმეზობლური არაფერი არ კეთდება. ყველასათვის ეს კარიღია იყოს ქრისტიანი. შემოვიდეს და გაიგონოს იმ დღეს რას გვეუბნება ჩვენ, ჩვენი წინამძღვარი. აქ დაახლოებით 72000 კაცი. გასტევს მაგრამ აქედან გამომდინარე რომ ორი წლის უკან იყო ეს საპირისპირება შეშინებულია ზოგს არ უნდა აშოთაში ხალხს მიერ არც მე მინდა ნამდვილად არ მინდა ვერიდებით მაქსიმალურად ვერიდებით მაგრამ აქ მოსულს ვერ გავაგდებთ ცოდვა გვედება ნამდვილად ცოდვას ჩადივართ მერთის სახლიდან კაცი რო ვუთხრათ არ მოხვიდით ვერ მოხვიდით აი ეს არის ჩვენი რაღაცა შეუძლებლობა იმის ამ მიხედვით რომ თქვა არ დაფიქსირდეს ერთი კაცი მოდის თუ 10 კაცი მოდის ამ ქუჩაზე ამ საქმესთან დაკავშირებით ამით პრობლემა არაფერი არ დერმევა, პირიქითნა გაუხარდენ. ქუჩაში არ გადის ჩემი ბავანა არ იპარავს. ეს პლუს ამას, აქ შემომსლელი, აქ შემომსლელმა მაგი მოპარვის სახით არაფერი არ უნდა მეიპაროს. აქ რომ შემოვაგო, არ ვერ მეიპარავს. დისციპლინა და კანონი. დისციპლინა კანონი იქნება და ქუჩაში რომ ხნეგაც შეხდება, იმას დააფასებს, ადგება ფეხზე და აჯუნებს იმ ხნეგაც. ლუბოის თურქეთმა ჩვენ გავხრა შეგვიამ მის დროს ეხლა კიდო მასე მოდის არ გვინდა ჩვენ გვინდა თუ სამეზობლო იქნება კეთილი წნარი ლამაზი მოსალმებელი ვარ ჩვენ მართან კი ბატონო თუ არა და არ გვინდა აგიჩ ჩემია პასუხი ას არის ჩვენ არვეწინააღმდეგ არაფერი უფლებას არ ირღვევა ამით არაფერი არ მისულა არ უცხუბი არავის ჩვენ მდევობთ იმიზომ არ გვინდა ერთ ოჯახში მეყარონ თავი მის ოჯახში დაჭერენ და ილოცონ ბატონო თუ ასე ღმერთის წამს მაგრამ მუჰამედ პეიგამბერი ასე თუა მაგი არის არაბი წებდნენ არაბეთში მე წელიწადში ერთხელ მე იქნან ილოცონ კიდე მოვიდეს კიდევ გაწმენდილი ახალ ერთი რომელი ქვია ქართველ მუსულმანი რა თქვია ქართველი და მუსულმანი ქართველი მუსულმანი მე ჩემთან არ ვიცი ვერ მოვიდეს მე დავამთავრე საშუალო ნიგრიან სკოლაში, მაგრამ ამფერი სიტყვამი არ გამიგონია. ქართველი მუსულმანი რას ნიშნავს? ირ თუ იყო მუსულმანი ადრე და შეგვიჭამენ და გავხრა თურქებმა, ახლა გამოქრისტიანდეს უნდა აქეთ. მთლიანად მოსახლეობის აზრი ვიცი მე. მარტო ჩვენი ქუჩა კი არა, მთლიანად მოსახლეობა ქრისტიანული მოსახლეობა ძალიან უარზია რომ არ იყოს მეჩეთი და ლოცვები ახსე მასიური ერთ ადგილზე. რა პრობლემა არა გვაქვს მისახლებში ყველა მილოცოს ჩვენ მის რწმენას არ ვეხებით და არანაირად არავის არა აქვს უფლება შეეხოს და უთხრას უსაყვედუროს ნუ ხარ ამ რწმენაზე ვიყოს მას მის რწმენა კონდეს ჩვენ ჩვენი მქონდეს ძალიან კაი მეზობლობა გვაქვს ვიყოთ მეზობლები ფილა მაგათ უნდათ ეს ყველაფერი გააკეთონ ჩუმა და თან არის კიდე ასეთი ვერსიები რომ ჟურნალისტებმა ხა მე ვერდებით არაფრით არ შემიძლია მის დაჯერება რომ იყო აქ ან შეკრება და მოვიდა ჟურნალისტი იმან უთხრა მაგას რომ თქვენ მაგათ ცოტა ძალაიხმარეთ თუ არა ვერ გახვალთ ვერაფერს და ამ ფერს ვერ ეტყოდა მასიურად მოსახლეობა არის უარზე და მე ნამდვილად მინდა რომ არც ახალგაზრდა არც ასაკიანი არც მიგი არც აქეთ არ დაზარალდეს ამით
ვიდრე მე მე ვფიქრობ რომ არ უნდა იფუნქციონიროს რომ არ მოხდეს არც იქიდან არც აქედან რაიმე ირღვევა თუ არა ამით იმ ადამიანების უფლება ხა იგენი თქვენ ალბათ ირღვევა მაგრამ მე არ ვიცი ახლა ჩვენ ჩვენს გვაქვს ეკლესია და მეტნაკლებათა მორწმუნე და ახლა ერთიანად არავინ არ მივდივარ ჩვენ ვიკრიბები და მივდივარ სალოცავად ერთ ადგილზე არც ქრისტიანს არ დაანებონ იქნება ასე ერთ ადგილზე მე არ ამგონია რომ მამით მაგენის უფლებები ირღვეოდეს ლოცვა თუნდა 1000 სამლოცველო და წავა და ილოცებს თუ არა სახში ლოცულობენ მის სახში ლოცონ ათმა მოიყაროს და მთელი რაც მთელ რაიონში ლოცველია ყველა მახლა ერთ ქუჩაში მეიყაროს თავი და იყოს ახანე იგი ამას არ ვთვლი მე მიზანშეწონი